საქართველომ რუსეთის წინააღმდეგ სტრასბურგში კიდევ ერთი დავა მოიგო. სასამართლომ საქმეზე საქართველო რუსეთის წინააღმდეგ რუსეთის მხრიდან ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არაერთი დარღვევა დაადგინა. გადაწყვეტილება ეხება 2008 წლის კონფლიქტის შემდეგ დაწყებული ბორდერიზაციის შედეგად ადამიანის უფლებების დარღვევებს. ამასთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებს იუსტიციის მინისტრი პირდაპირ ეთერში. საქართველოს თავისუფლებისთვის გაიღეს ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე. სამარადისო ხსოვნა მათ და დიდება ყველა ქართველ გმირს. ქართველი ხალხის ბრძოლა სამართლიანობისთვის გრძელდება, რომელშიც წარმატების მისაღწევად იმის ცოდნასთან ერთად, რომ მართალი ხარ, აუცილებელია ეს სიმართლე დაამტკიცო. და სწორედ შეუდავებელი აპელაციას არაქვემდებარე სიმართლე, რომელიც ჩვენს ხელშია, გაუძღვება საქართველოს შემდგომი დიდი გამარჯვებებისკენ. 2012 წლიდან საქართველომ არაერთ საქმეზე მოიპოვა გამარჯვება და დაამტკიცა ქართული სიმართლე. კერძოდ, 2012 წლიდან სტრასბურგის სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ეგრეთ წოდებული დეპორტირებულების საქმეზე, რის შედეგადაც 10 მილიონი ევროს კომპენსაცია დაეკისრა რუსეთის ფედერაციას. ასევე მიღებული იყო ისტორიული გადაწყვეტილება ეგრეთ წოდებულ ომის საქმეზე, რომლის შემდგომაც ჩვენ ყველას მთელი მსოფლიოს მასშტაბით თამამად შეგვიძლია თქმა იმისა, რომ საქართველოს ტერიტორიის გარკვეული ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მხრიდან და ეს არის უკვე სამართლებრივად დადასტურებული ფაქტი და ასევე საქართველოს წინააღმდეგ შეტანილი ყველა საქმე ამოირიცხა წარმოებიდან. დღეს, სწორედ ამ სიმბოლურ დღეს, უკვე ოფიციალურად დასრულდა კიდევ ერთი ისტორიული ბრძოლა სიმართლისთვის საქართველოს გამარჯვებით და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ყველა ქართველს და საქართველოს ყველა პატრიოტს ეს გამარჯვება, რომელიც დღეს დასრულდა საქართველოს ძალიან დიდი გამარჯვებით. დღევანდელი გადაწყვეტილებით კაფიოდ გაესვა ხაზი, რომ საქართველოს გაესვა ხაზი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე ბორდერიზაციის პროცესის უკანონობას, კონვენციასთან შეუსაბამოდ გამოცხადდა დე-ფაქტო ორგანოების მიერ დაწესებული ნებისმიერი შეზღუდვა და ასევე დადგინდა, რომ სისტემატურად ირღვევა სიცოცხლის უფლება, წამების და არასათანადო მოპყრობის აკრძალვა, თავისუფლების და უსაფრთხოების უფლება, საკუთრების უფლება და ასევე გადაადგილების თავისუფლება. რა თქმა უნდა, დღევანდელ გამარჯვებას სტრასბურგის სასამართლოში ყავს თავისი ძალიან ბევრი გმირი და მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც უშუალოდ ჩართული იყო ამ საქმეში. ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას უხდი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, საქართველოს გენერალურ პროკურატურას და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთი სანიმუშო თანამშრომლობისთვის, რომლის შედეგადაც დღეს საქართველომ სწორედ ამ სიმბოლურ დღეს სტრასბურგის სასამართლოში კიდევ ერთხელ გაიმარჯვა და გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯი საბოლოო გამარჯვებისკენ, რასაც ჩვენი ქვეყნის სრული დეოკუპაცია ჰქვია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ბატონო რატი, მოგესალმებით ანა ბროლაძე საზოგადოებრივ თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით იუსტიციის მინისტრის განცხადება.